სეტანტა სპორტმა გამომიგზავნა საჩუქარი და მოდი თქვენთან ერთად გავხსნათ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის, საერთოდ არ ველოდი. აბა გავხსნათ. ვაუ. ესე არის. ვა, დამტენი power bank-ი. ძალიან მაგარია, მაგათ მჭირდება ხოლმე მომენტებში, ვიდეოს რო ვიღებ ხოლმე და მიჯდება ტელეფონი. და ეს სხვადასხვა დამტენები მოყვება, სხვადასხვა თავი. მადლობა ძალიან დიდი. აა, ძალიან მაგარია მართლა. ვა, ეს გადამყვანი არის აშკარად რაღაცის. ეს არის Type-C-ს გადამყვანი AUX-ზე Stay in the game. ვა. ეს ძალიან მაგარი სიტყვები არის, ამ სიტყვებისთვის ძალიან დიდი მადლობა. პატარა მიკროფონი, ამით ინტერვიუებს ჩავწერ ხოლმე. მაგარია, თან სეტანტას ბრენდირებით. ეს გადამყვანი სავარაუდოდ არის იმაზე ტელეფონზე რო გადაიყვანო, ეს მიკროფონი. კიდე არის რაღაცეები. ეს რა არის? ოპა. ჩანთაზე ჩამოსაკიდია დიდი ალბათობით ეს კი ბატონო. ეს არის მე მგონი ტელეფონზე მისაკრავი, ეს არ უნდა მიაწყება, მე მგონი ეგ არის. ეგა, ძალიან მაგარი რამეა ეს. მაგარი პრაქტიკული რამე. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ინიციატივისთვის სეტანტას ნამდვილად არ მოველოდი და მაგრად გამახარეს. მიხარია რომ ასეთი კომპანიები ცდილობენ კონტენტ კრეატორების წახალისებას და მე პირადად უკვე მომეცა მოტივაცია იმის, რომ უფრო უკეთესი ვიდეოები ჩაგიწეროთ და დაგიდოთ ხოლმე, რითაც შევძლებ თქვენ დახმარებას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და დროებით..